დღეიდან ეს იმყოფება პრეზიდენტთან ხელმოსაწერად და მე იმედი მაქვს გამომდინარე იქიდან რომ რეფორმა არის პოზიტიური და კარგი ჩვენი ქვეყნისთვის პრეზიდენტი ვეტოს უფლებას არ გამოიყენებს და ამით კიდევ ერთხელ საკუთარი თავის მარგინალიზაციას არ მოახდენს. ეს რომც ასე მოხდეს, ჩვენ გვაქვს ყველა რესურსი იმისთვის, რომ ეს ვეტო დავძლიოთ. დღეს იქნება თუ ხვალ ეს კანონი შევა ძალაში, ამას წინ ვეღარაფერი ვეღარ დაუდგება და ჩვენი მთავარი მიზანი უნდა იყოს პარლამენტში 6 წევრის იუსტიციის უმაღლესი საბჭოს შემადგენლობისთვის ღირსეული კანდიდატების შერჩევა და არჩევა და რაც მთავარია, ქართველ მოსამართლეებს მინდა უთხრა შემდეგი, მათთვის დგება გადამწყვეტი ისტორიული მომენტი, რომ მათ ჩაატარონ მოსამართლეთა კონფერენცია თავისუფალ პირობებში, ჩვენ კენჭისყრაიციანმად დავხურეთ მათთვის კანონის ძალით, რომ მათ თავისუფალ პირობებში საკუთარი ნების შესაბამისად ხელმძღვანელობის კონტროლის მიღმა აირჩიონ ის, ვინც მიაჩნიათ, რომ იქნება იუსტიციის უმაღლეს საბჭოში მათი ღირსეული წარმომადგენელი. მოსამართლეთა კონფერენცია, რომელიც ამ კანონის შედეგად ჩატარდება, არის ქართველი მოსამართლეებისთვის თავისუფლების ბოლო შანსი. მე დიდი იმედი მაქვს, რომ ისინი ამ ბოლო შანსს თავისუფლებისა გამოიყენებენ ისე, როგორც უნდა გამოიყენონ და საქართველოს ძალიან მალე ეყოლება ღირსეული და რეალურად ეფექტიანად მოქმედი იუსტიციის უმაღლესი საბჭო. ჩვენ ამით გავაკეთეთ სულ 5 თვეში ის, რაც ნაციონალურმა მოძრაობამ ვერ გააკეთა 9 წლის განმავლობაში. 9 წლის განმავლობაში ფეხქვეშში ითელებოდა მოსამართლის ღირსება, ჩვენ ვცდილობთ ეს ღირსება დავიცვათ და იმ მოსამართლებსაც კი, რომლებსაც შეიძლება ჰქონდეთ ერთი ან მეტი დაუსაბუთებელი და საზოგადოებისთვის მტკივნეული განაჩენი მიღებული, მათ მივცეთ შანსი, რომ დაიბრუნონ სახე და დაემსგავსონ მოსამართლებს. თუ კი მოსამართლეთა კორპუსი გადაწყვეტთ, რომ ამა თუ იმ მოსამართლის ადგილი არ არის მართლმსაჯულებაში, ეს უკვე მათი საქმეა. მართლმსაჯულების რეფორმა გაგრძელდება, ჩვენ რეფორმას ჩავატარებთ უკვე სადისციპლინო პროცედურებთან დაკავშირებით, იუსტიციის უმაღლეს საბჭოსთან დაკავშირებით უფრო ღრმა რეფორმა უნდა ჩატარდეს მომავალში და რაც არანაკლებ მნიშვნელოვანია, იუსტიციის უმაღლესი სკოლა საჭიროებს აუცილებელ რეფორმას.